ქართველი მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი თბილისში მხოლოდ 3 დღით ჩამოვიდა და კონსერვატორიაში ერთადერთ კონცერტს გამართავს. ქართული საღამოს შემდეგ კი მსოფლიო ტურნე იწყება, განრიგი 2013 წლამდეა გაწერილი. ანიტა რაჭველიშვილის ვარსკვლავი 2009 წლის 7 დეკემბერს ამოფრცხენდა. ყოველთვის უცნობმა ქართველმა მომღერალმა ლასკალას სეზონი კარმენის პარტიით გახსნა. რატომ აირჩიეს ანიტა ამ საპასუხისმგებლო როლზე? რა სხვა მასზე ქართველი მაესტრო ნოდა რანდღულაძე და როგორ განვითარდა მისი პირადი ცხოვრება? მილანში ნახეთ სალომე კასრაძის სიუჟეტი. Ორიათას ცხრა წლის შვიდი დეკემბერი. ლასკალას სეზონს ყველასთვის უცნობი მეცო-სოპრანო კარმენის პარტიით ხსნის. წარმოდგენის დასრულების შემდეგ ქართველ მომღერალს მთელი მსოფლიო გაიცნობს. ანიტა რაჭველიშვილის დებიუტს ლასკალას თეატრში წარმოუდგენელი წარმატება მოჰყვა. Плачит Доминго и ждет, да, пичмец там за ложаши. Чуть смага сухуребдит холме, да, реакция была интересна, да, сухолась, да, ну реакция его узомот грандиозули. Ორიათას შვიდი წლის შემდეგ საქართველოში არ ჩამოსულა. დღეს კი თბილისს მხოლოდ 3 დღით ესტუმრა. ხოლ საღამოს 7 საათზე კონცერტს კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში გამართავს. მის რეპერტუარშია ვებერი, ვერდი, არაყიშვილი, სენსანსი და არია ბიზეს ოპერიდან კარმენი, როლი რომელიც ახალგაზრდა მომღერლისთვის ყველაზე იღბლიანი აღმოჩნდა. ეს დიდი მონაპოვარია ჩვენი ვოკალური სკოლისაც, რომ აღიარება მივიღეთ კიდევ ერთხელ. Მაგრამ ასეთნაირი აღიარება ჩვენ არ გქონია აი ბოლო ნახევარი საუკუნის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს არის უნდა განვიხილოთ როგორც მსოფლიო რეკორდი. ქართველები ისე მღერიან როგორც არავინ მთელს მსოფლიოში. ასეთი იყო ლასკალას დირიჟორის დანიელ ბარენბოიმის შეფასება, მაესტროსი, რომელმაც ქართველი მომღერალი აღმოაჩინა და კარმენის საპასუხისმგებლო პარტია ანდო. ანიტას ისტორია თბილისის გარეუბანში დაიწყო. მაშინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ერთ მშვენიერ დღეს ქართულ მეცო-სოპრანოს მთელი მსოფლიო გაიცნობდა. Кармензео, მეორე ხარისხოვანი პარტია უნდა ემღერა, ბარენბოიმმა დააჩერა ორკესტრი და უთხრა ის, რომ რამე თუ იცი კარმენის პარტიიდან, ყველაფერი ვიციო. ერთი არია ემღერა, მეორე არია ემღერა და ბოლოს აღმოჩნდა ისე, რომ ბარენბოიმმა გადაწყვიტა, რომ სეზონის გახსნაზე უნდა ემღერა ანის. კარიერულ წინსვლას წარმატება პირად ცხოვრებაშიც მოჰყვა. ლასკალას აკადემიაში ანიტამ იტალიელი ტენორი რიკარდო მასი გაიცნო. ამჟამად მილანში ცხოვრობენ და თაფლობისთვის გატარებას სიყვარულის ქალაქში, ბათუმში გეგმავენ. ეს მოგვიანებით. მანამდე კი ანიტა ქართულ მსმენელს კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში ეპატიჟება.